მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მოსწავლეებო. მათ უკვე კურსდამთავრებულები გქვიათ. თქვენზე ემოციის გარეშე მართლა ძალიან მიჭირს საუბარი. მახსოვს პირველი შეხვედრა, პირველი გიმები, პირველი სიხარული, პირველი სინანული. გაგილოცავთ სავალ გზას, ბილიკს, რომელსაც მჯერა რომ პირნათლად გაივლით. გჯეროდეთ საკუთარი თავის, მირწმუნეთ, მომავალი თქვენია. მუდამ თქვენი გულშემატკივარი ვიქნები. დიდი სიყვარულით, ნათია მასწავლებელი. ჩემო მე-12 კლასელებო, მოგესალმებით, მინდა დაგლოცოთ იმ ახალ გზაზე, რომელიც თქვენ წინ გელოდებათ. თქვენი კლასი ჩემთვის იყო ის შემთხვევა, სადაც თქვენთან ურთიერთობაში ვიღებდი არა მარტო შემოქმედებით სიამოვნებას, არამედ ადამიანური ურთიერთობიდან გამომდინარე კომფორტულობასაც კი, იმიტომ რომ თქვენ ხართ ბავშვები, რომელსაც შეგიძლიათ ღრმად აზროვნება, კრიტიკული აზროვნება, ასევე ძალიან კარგად გაქვთ განვითარებული ემოციური ინტელექტი და თქვენთან ურთიერთობის გამო მე გიხდით უპირველეს ყოვლისა მადლობას. რაც შეეხება თქვენ ახალ გზას, გისურვებთ წარმატებას, წინსვლას. მე მჯერა, რომ თქვენ მიერ მიღებული განათლება, აქ მიღებული განათლება და თქვენი სოციალური უნარები დაგეხმარებათ, რომ გახდეთ წარმატებულები და მცირეოდენი წვლილი მაინც შეიტანოთ ამ სამყაროს ცვლილებაში. მიყვარხართ და მიამაყებით. ჩემო საყვარელო ბავშვებო, გილოცავთ სკოლის დამთავრებას. თქვენ ყოველთვის გამოირჩეოდით თქვენი ნიჭიერებითა და გონიერებით. დარწმუნებული ვარ, რომ ამ სკოლაში მიღებული ცოდნა, გამოცდილება და ემოციები მთელი ცხოვრება დადებითად აისახება თქვენზე. დარწმუნებული ვარ, რომ დიდი წარმატებისთვის დაბადებული ადამიანები ხართ. მე ძალიან მიყვარხართ, ყოველთვის მახსოვხართ და ყოველთვის თქვენს გულშემატკივრად მიგულეთ. მყვარიო, გიყვარდებო. ბავშვები მერე გემშვიდობებიან, მიდიან, მერე მოდიან ახლები და ძალიან გულის ამაჩუყბელია ყოველთვის ყოფილაც რა. ამ ბავშვებთან გამშორება, მაგრამ ბედნიერებაა, როცა ისინი აღწევენ წარმატებას და შენც გიხარია იმათი კარგად ყოფნა. მინდა დაგემშვიდობოთ, გისურვებთ ყველაფერი კარგი. რა ვიცი ახლა, რაღაც ისეთი შაბლონური არაფერი მინდა გითხრა, კარგად იყავით რა. ზედმეტი არაფერი მინდა გითხრათ, კარგად იყავით და ეს იქნება ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება. ჩემო საყვარელო ახალგაზრდებო, გილოცავთ სკოლის დამთავრებას და ცხოვრების მნიშვნელოვან ეტაპზე გადასვლას. მინდა გისურვოთ წარმატება ყოველივე საუკეთესო ცხოვრებაში. მჯერა თქვენ ყოველთვის ყველგან საუკეთესოები იქნებით და ყოველთვის მიგულეთ თქვენს გვერდით. მუდამ დარჩებით თქვენ ერთ-ერთ გულშემატკივრად. ჩემო ძვირფასებო, დღეს მნიშვნელოვანი დღეა, ერთდროულად სასიხარულოც და ამავდროულად ცოტა სევდიანიც. დღეს თქვენთვის მნიშვნელოვანი ეტაპი სრულდება და იწყება ახალი, უფრო მეტი გამოწვევებით სავსე გზა. წინ გელოდებათ ბევრი სიახლე, სირთულეც, მაგრამ უამრავი შესაძლებლობები. ირწმუნეთ საკუთარი თავის და მადლობა იმ წლებისათვის, რომელიც ჩვენ ერთად გავიარეთ. გახსოვდეთ, გზა, რომელსაც თქვენ იწყებთ, თქვენი არჩევანია და იარეთ თამამად, იფიქრეთ თავისუფლად და იპოვეთ ადგილი სამყაროში, რომელიც აუცილებლად წარმატებული იქნება. გისურვებთ ნათელ მომავალს, თქვენი გულშემატკივარი, დიდი სიყვარულით ინგა მასწ. ჩემო ძვირფასებო, გილოცავთ ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეს თქვენს ცხოვრებაში. ეს არის დღე, როდესაც იწყება თქვენი ცხოვრების ახალი ეტაპი. ეტაპი, რომელიც იქნება დატვირთული საინტერესო და რთული საფეხურებით. იმდენად ჯერა თქვენი კეთილგონიერების და თქვენი სიკეთეების, რომ ეს ყველაფერი ძალიან წარმატებულად ჩაივლის. გისურვებთ ძალიან ბევრ წარმატებას, სიხარულს, სიყვარულს და ყველაფერს საუკეთესოს ცხოვრებაში. ჩემო ძვირფასებო, გილოცავთ სკოლის დამთავრებას, წარმატებებს გისურვებთ ცხოვრების ახალ ეტაპზე. მინდა გითხრათ, რომ უზომოდ უყვარხართ მარიკა მასწავლებელს და ამაყობს თქვენით. უფალი გფარავდეთ. გილოცავთ სკოლის დამთავრებას. თქვენ უკვე მიაღწიეთ ძალიან ბევრ წარმატებას და მე დარწმუნებული ვარ, რომ წინ კიდევ უკეთესი წარმატებები გელოდებათ. ძალიან მომენატრებით, ძალიან მიყვარხართ. საყვარელო მოსწავლეებო, გილოცავთ სკოლის დამთავრებას. ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობა თქვენს წარმატებულ მომავალზეა დამოკიდებული. მიყვარხართ, მიამაყებთ. საყვარელო ადამიანებო, გილოცავთ სკოლის დამთავრებას და ცხოვრების შემდგომ ეტაპზე გადასვლას. და ეს ეტაპი ყოფილიყოს თქვენი უსაზღვრო წარმატების საწინდარი. ძვირფასებო, გილოცავთ ამ მნიშვნელოვან დღეს. დარწმუნებული ვარ, ყველა მასწავლებელმა საუკეთესო სიურულები გისურვათ. მეც შევუერთდები მათ და ჩემგან დავამატებ, რომ გამختارიყავით საზოგადოების ღირსეული წევრები, არასდროს გაგეკარგოთ ბავშვური მხიარულება და პოზიტივი. დარწმუნებული ვარ, თითოეული თქვენთაგანი წარმატებული ადამიანი გახდება და ღირსეულ ადგილს დაიკავებს ცხოვრებაში. კიდევ ერთხელ გილოცავთ და გკოცნით. გილოცავთ სკოლის დამთავრებას, გისურვებთ წარმატებებს, ყულევ ბედნიერებას, იმ მწვერვალების დაპყრობას, რაც გაქვთ მიზნად დასახული. მიყვარხართ. გილოცავთ სკოლის დამთავრებას და გისურვებთ წარმატებებს ცხოვრების ახალ ეტაპზე. ვულოცავ მე-12 კლასს სკოლის დამთავრებას. გილოცავთ, წარმატებებს გისურვებთ ცხოვრების ახალ ეტაპზე. ყველა მე-12 კლასელს მინდა მივულოცო სკოლის დამთავრება და ვუსურვო ბედნიერი და წარმატებული უნივერსიტეტის წლები. ბავშვებო, გილოცავთ სკოლის დამთავრებას და წარმატებას გისურვებთ ცხოვრების შემდეგ საფეხურზე. სკოლელებო, გილოცავთ სკოლის დამთავრებას და წარმატებას გისურვებთ მომავალში. გილოცავთ სკოლის დამთავრებას, მინდა რომ ყველა სურვილი აისრულოთ ცხოვრების ახალ ეტაპზე.